მინდა ო არაჩოლები ქვებია და სხვადასხვა მაღაზიებია კიდე. ეხა რაც შეეხება ბატონ მიშას და ლინდაოს მაღაზია არ რატო ყვები ეხა. ნუცა შანშიაშვილს დითხანს არ უჩდებოდა შვილი. აჰა. ხო და ბატონმა მიშამ თქვა რომ აი ეს ორი სპილო ხორთუმ ჩამოშვებული ვისაც არ აყავს შვილი შეუძლია კონდეს და საძინებელში დააკიდოს და დიდი შანსია რომ თუ სწორად მოიქცევა ყველა შეიძლება რომ შვილი შეეძინოს და ნუ გადავეკიდე ნუცა შანშიაშვილი. ნუცა შანშიაშვილი აგრეთვე გატაცებულია, გატაცებული კი არა ძალიან ჯერა ეზოთერიკის, მაგრამ არა ასტროლოგიის და არა ფენშუის. რატომღაც უფრო სხვა არ მიცი რა ქვია, მაგრამ ვარჯიშებს აკეთებს და ასე შემდეგ. ხო და ნუ გადავეკიდე მზია უფრო დავითანხმე დედამისი და ნუ იყიდა. ცოტახანში გაუჩნდა შვილი. ნუ გასაგებია, რასაკვირველია, მე მამა უნდა დაიწყო ლოცვა ნიუ-იორკში, რომ გაეწმინდა აურა. მე მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ რატომღაც ისე დაემთხვა. თუ ნუცა ამბობს, მაინც მამა უმილოცაო ჩემთ. რასაკვირველია ილოცა, მაგრამ მე მგონი იმ სპილომაც რაღაცა ჩემი სუბიექტური აზრით გამოიწვია. და 53 წლის ასაკში ლოცვას იქამდე ჩაატარებდნენ, მრავალ წლის განმავლობაში. მოხდა, არა, არ ჩაუტარა. როგორც ნუცამ თქვა, არა. თვითონ ლოცულობდა ოღონდ. არა, ნუცას მეც ველაპარაკე თავის დროზე, მეც თხოვე და რა ვიცი, დადებითად შეხვდა. ეს მე მოხდა უკვე. თქვენ მე გაიცანით, მე მანამდე. ხო და რა მინდა, მაგრამ თქვენგან გამომდინარე ვეუბნები. ძალიან სასიამოვნოა ეგ ამბავი. კი ბატონო. რაღაცა მინდა და მეთქვა. აი რომ ნუცა ქვებთან რაღაცა კავშირშია? თუ მარტო არა, ნუცა ქვებთან არა. აი მაგალითად იყიდა რაღაც ქვა, მაგრამ აი რაც მიღებულია, რომ ბედნიერება მოაქვს.